ვერ დაგხატე. ამბოლო დროს სიზარმაცე მომეჩვია. შემიბრალე. დღე და ღამე ერთმანეთში ამერია. მომენატრე. შენზე მეტად თურმე არ მიმყვარებია. მე თუ მომკლავს, მხოლოდ შენი თვალებია. მაშინ უნდა დამეხატე, როცა სხვასთან დაგინახე. ჩემს თვალწინ რომ ჩაგიხუტა სხვა ბიჭმა, მე ხომ შენთვის დავიბადე. გულზე ლოდი რად დამადე. ცხოვრება როგორ დავიწყო თავიდან. ახლა სულ სხვა გენატრება, შენს ხელებს სხვა ეფერება. დახრილ თვალებს ვეღარც მიმზერ წამითაც. მე კი მხოლოდ მეტირებ. ცრემლით ხომ არ დაშავდება. კიდევ შენთვის დავიჩაგრო. არ მინდა. ვერ დაგხატე. ამ ბოლო დროს სიზარმაცე მომეჩვია. შემიბრალე, ხომ ხედავ რომ ჭიქაღვინოც მომერია. მომენატრე. ნეტა ერთიც მონატრების დამელია. ყვარები.